ეს მე ვარ, ლუკა. ეს კი ჩემი პატარა დაიკოა. ეს ჩვენი ვარდების ბაღია, რომელსაც ყოველ დილით ვრწყავთ. შემდეგ სკოლაში მივდივართ. გზაში ყველა გვესალმება. ჩვენს ქუჩაზე თითქმის ყველა გვიცნობს. სკოლის შემდეგ მეგობრებთან ერთად სეირნობა მიყვარს. დატვირთული დღით დაღლილები კი ღამე საყვარელ ზღაპრებს უსმენთ ჩაძინებამდე. ხშირად რეალობა ბავშვების წარმოსახვითი სამყაროსგან რადიკალურად განსხვავდება. არაერთი ბავშვი ჩვენს თვალწინ ტრეფიკინგის მსხვერპლია. პატარების შრომითი ექსპლუატაცია უმეტესად მათი ნების საწინააღმდეგოდ იძულებით ხდება. მათ მიერ შეგროვებულ თანხას კი მოძალადეები ითვისებენ. დაშინების, შანტაჟის და უმწეობის გამო ტრეფიკინგის მსხვერპლი ბავშვი ხშირად დახმარებას ვერ გუთხოვს. ის რომ შენი შვილი იყოს, როგორი იქნებოდა მისი ბავშვობა? დააკვირდი ნიშნებს და იმოქმედე. ერთად დავამარცხოთ ადამიანით ვაჭრობა. დარეგე ცხელი ხაზის ნომერზე 112 ან სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს ცხელ ხაზზე 116 006.